ჩვენ დავბრუნდით ეთერში და მართლაც როგორც ჩანს სამწუხაროდ ძალიან აქტუალური თემაა. და და შემდეგ ერთი პრაქტიკული თქვათ შემთხვევა განვიხილოთ. გისმენთ? ალო. დიახ, გისმენთ. ძველი თბილისის უბნებში ახლა მედის გამრიცხვენილი გაზის მრიცხველები გამოაქვთ გარეთ. და არის ესეთი შემთხვევები, გაზოთ მეც მქონდა ჩემ შემთხვევაშიაც, რომ არის იგი დალუქული მრიცხველები, ცელოფანში ჩასმული, დალუქულია მათ მიერვე, თვითონ ხსნიან ამ ცელოფანს, ლუქსაც თვითონ ხსნიან და ეს მრიცხველები მიაქვთ, ამ მრიცხველით თავიანთივე დაყენებული არის. მიაქვთ და აყენებენ ახალ მრიცხველებს. მე რაღაცა დროის შემდეგ ესე იგი მოგდის უწყება მაგათი იურიდიული სამსახურიდან, რომ თქვენს მრიცხველს აკლდავთ, ჩემ შემთხვევაში მაგალითად ეწერა აკლდა ჭანჭიკი. ამიტომ უნდა შეისყიდოთ ახალი მრიცხველი და დაგერიცხებათ ჯარიმა, ესე იგი იმის მიხედვით რა გამოწყობილები გაქვთ, დაგერიცხებათ ესე იგი იმისთვის, რომ იპარავდით გაზს. და უკაცრავად ჩაგეკითხოთ, მე მქონდა ადრესეთ შემთხვევა და იმიტომ მაინტერესებს. როდესაც წაიღეს ეს მრიცხველი, თქვენ არ დაგასწრეს მაშინ იმ პროცესს, როდესაც ამოწმებდნენ? რა დაგვასწრეს და აქტი შედგა, რომ არ იყო დარღვეული ესე იგი ცელოფანი. შემდგომ აღმოაჩინეს ეს ჭანჭაკის არა, ცელოფანზე პირდაპირ აქტი შედგა, რაზეც ხელი მაქვს მოწერილი და სხვა შემთხვევებშიაც ესეა, რომ ცელოფანი არის მთლიანი, დაურღვეველია, პირდაპირ ესე წერია, პლომბი არის იგი დაუზიანებელი. და ვсё, დამთავრდა, წაიღეს ეს მრიცხველი. შემდეგ მოდი თქვენ გაქვთ ხელთ თუ კომპანიაში? ეს ამაგდა იმათ იურიდიულ სამსახურსაც აქვს, რა თქმა უნდა და შემდეგ მოდი. ეს საკმაოდ ტიპიური შემთხვევაა და დიდი მადლობა რომ და ესე იგი გარდა ამისა არის ძალიან ესეთ ფორმა არის რა, რომ ესე იგი თქვენ იპარავთ ელექტროიმოსაფრიერ გაზს და მე პირადად სასამართლოში შემაგს მაგათ წინააღმდეგ. იქნება არ შეიტანოს სასამართლოში არ გკითხოთ გიორგის რამდენად იქნება არ შეიტანოს ჯერ სასამართლოში და იქნება სენატის დონეზე გადაწყვეტს თქვენი პრობლემა. გიორგი როგორ ფიქრობთ? ისეთ არის ძალიან ტიპიური შემთხვევა არის ეს აი ძალიან ხშირად მოდის ასეთი დარღვევები. უნდა ვაგებთ რომ არის შემთხვევები როდესაც მომხმარებელი მართლაც იპარავს. ნუ ასეთი რამ არსებობს ყველგან. სამწუხაროდ ჯერ კიდე არის საქართველოში ეს პრაქტიკა, თუმცა საბედნიეროდ ვთქვათ რომ ეს პრაქტიკა მცირდება წლიდან წლამდე. აი ამას ემსახურება მათ შორის ის პროგრამაც რომ გარეთ გამოაქვთ მრიცხველები. მაგრამ თუ რა თქმა უნდა ხა ჩანს რომ ბატონი არ ეთანხმება ასეთ მიდგომას, მე კიდევ ერთხელ გირჩევთ რომ კომისიაში მოხვიდეთ, იმიტომ რომ ეგეთი დავები. დიახ, მისცემთ 19. ეგეთი დავები ჩვენთვის აი ეს თქვა ტიპიური გახდა, ძალიან ხშირი არის რომ უბრალოდ ასე თქვა ლაბორატორიაში შეამოწმებენ, იქ ჩათვლიან რომ რაღაც 10 წლის წინ დაყენებენ, 12 წლის წინ დაყენებენ მრიცხველზე რაღაც ისე აღარა როგორც იყო თავიდან და ამიტომ არიცხავენ მომხმარებელს უკვე იმ რაღაც გარკვეულ თანხას ან დადგმული სიმძლავრის მიხედვით, ანუ რა აგრეგატები, ან მოხმარების საშუალო მოხმარების მიხედვით და ასე შემდეგ. ეს არ არის რაღაც გამონაკლისი შემთხვევა, იშვიათი შემთხვევა. თუმცა ძალიან არაკვალიფიციური მომენტია, იცით ახლა მე გიორგი მაპატიეთ, მაგრამ უნდა ვთქვა ახლა კომპანია რომლისთვისაც აი ესეთი შეცდომა ტიპიური ხდება. ეს ნიშნავს თუ არა რომ ეს აღარ არის შეცდომა. ეს შეცდომა აღარ არის და ეს ცოტა არაკვალიფიციურობისკენ ხო არ მიუთით ადამიანების რომლებიც ამას ამოწმებენ და ერთი და იგივე შეცდომას უშვებენ მე ვიტყოდი უკვე თუ საკუთარი კომპანიის დასარგებლად. ამ შემთხვევაში. ეხლა თუმცა კიდევ ერთხელ ვთქვა რომ არის ხშირად შემთხვევები როდესაც მართლა აქვს ადგილი დატაცებას, მართლა აქვს ადგილი რაღაც ზემოქმედებას მრიცხველზე. თუმცა ეს ბავშვით ეს აქტი არაფერს ნიშნავს რომ ჩარევა როგორ შეიძლება განხორციელებული იყო და იგივე ლუქი ადგილზეაც ცხრა ადამიანი აწევს ამას ხელს ხო? კი ბატონო, მაგრამ საკმაოდ ასე ფანტაზიას შეზღუდვა არ აქვს, ჩვენ გვაქვს ეს შემთხვევები, როდესაც ერთი შეხედვით ყველაფერი წესრიგშია. საერთოდ ადრე შემთხვევაში მომხმარებლები და აი ეს კომპანიის თანამშრომლები, რომელსაც უშუალო შეხება აქვს მრიცხველთან წამკითხველები, შედიოდნენ რაღაც ერთგვარ გარიგებაში და რაღაც ერთად ცნობენ. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აი ყოველთვის ჩვენთანაც მოდის დავები, ხო? 90-95% შემთხვევაში მართლდება მომხმარებელი. ეს მიუთითებს იმაზე, რომ კომპანია რაღაც თავშოთ არასწორად დაარიცხავს, ან აქტ შეადგენს არასწორად. იგივე აქტის შედგენის შემთხვევაში, ხო? და არის შემთხვევა, როდესაც შეიძლება მომხმარებელი ბოლომდე მართალი არ არის, მაგრამ ის მაინც მომხმარებელს ერთია და აქ მეორე მხარეს გვაქვს ძალიან დიდი კომპანია, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ვალდებულებები. მათ შორის იგივე აქტის შედგენის, აი მრიცხველის მოხდის აქტი, შემოწმების აქტი. ამას ყველაფერს ყოფილი მოითხოვს მომხმარებელმა. თუ მომხმარებელი არ მოითხოვს და ისე გააკეთებს კომპანიას,
თავისი ინიციატივით, თავისი ნებით მალულად, ხო, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ ყოველთვის მომხმარებელს ხარს დავუწყებთ. ერთი კითხვაც უკაცრავად რაც შეეხება გაზის მრითხველების გარეთ გატანას, ძალიან ბევრ ძველ აშენებულ კორპუსში, არა კერძო სახლში, არამედ მაგალითად კორპუსშიც იყო ასეთი მცდელობა და გააკეთეს კიდევაც, როდესაც გაზის კომპანიას აქვს მოთხოვნა, რომ ჩვენ უნდა გავიყვანოთ თქვენი მრიცხველი გარეთ, მაგრამ ეს არქიტექტურული თავისებურებების გამო, დაგეგმარების გამო, მხოლოდ და მხოლოდ ხერხდება იმის ხარჯზე, რომ გაზის მილმა უნდა გადაჭრას მთელი საცხოვრებელი ფართი. და გამოდის, რომ ეს ყველაფერი არის რაღაც პირდაპირ არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში შენ ეთანხმები, არ ეთანხმები, იმიტომ რომ გეუბნებიან, რომ მაშინ არ გიქნებათ გაზი, ესე გულგრივად, აბსოლუტურად. და იძულებული ხარ, რომ შეეგუო იმას, რომ თელს შენ სახლს, ახლა მე ესთეტიურ კუთხეზე აღარ ვლაპარაკობ, ამას უსაფრთხოების თვალსაზრისით რამდენდება დართულია, რომ თელს სახლს კვეთდეს ასე უვლიდეს გაზის მილი, რომელიც ბოლოს გადის გარეთ, იმიტომ რომ კომპანიას ასე უფრო აწყობს. მაინტერესებს ამ შემთხვევაში, რამდენად შესაძლებელია, რომ აი ესეთი ტიპის მიდგომა გააპროტესტოს მომხმარებელს. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ჩავიხედოთ ტექნიკურ რეგლამენტში. აი ეს უკვე კომისიის პრეროგატივა აღარ არის ტექნიკური რეგლამენტის დადგენა, ტექნიკური სასის დოკუმენტაციის დადგენა საერთოდ. თუმცა არსებობს სპეციალური უსაფრთხოების ნორმები, რომელიც საქართველოში ჯერ კიდე აი საბჭოთა კავშირიდან მოქმედებს დღესაც ასე ვთქვათ აღიარებული არის სახელმწიფო მთავრობის მიერ, მხოლოდ მთავრობას აქვს აღიარების უფლება ამ რეგლამენტების. შესაბამისად თუ იქ დავუშვათ რამე დარღვევა არის, ეს ყველაფერი გამოჩნდება ამ რეგლამენტში. რომელშიც გაწერილი არა მხოლოდ როგორ არამედ მანძილი, დავუშვათ სადღა გადადის მილი, რა დიამეტრი შეიძლება იყოს სახში შეყვანილი, რა მასალის გამო უნდა იყოს ეს, ასე შემდეგ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მომხმარებელს თუ აქვს რაიმე ეჭვი, მას მარტივად შეუძლია ეს დაადგინოს, არსებობს აი კიდევ ოთახი რეგლამენტები, ტექნიკური უსაფრთხოების რეგლამენტები, რომელიც აღიარებული არის სახელმწიფოს მიერ და იქ არის ყველაფერი დეტალურად გაწერილი. ტექნიკურად უსაფრთხოა პრინციპში, ის იგი მაშინ არამხოლოდ უფლებები არ გაგვაჩნია, უბრალოდ არ გვინდა რომ ესე მოხდეს. ალბათ ხა დიზაინზე ნაკლებად სამწუხაროდ ხან გვიწევს, ხო, ესეთ რაღაცებთან შეგუება, რადგან თუ ასე ვთქვათ, უსაფრთხოებასთან არ არის არანაირი პრობლემა, მაშინ ისე იქნება, როგორც უნდა. ძალიან დიდი მოდი სამწუხაროდ აღარ დაგვრჩა დრო, თუმცა შეკითხები რა თქმა უნდა კიდე იქნებოდა, იმედი მაქვს რომ კიდევ გვესტუმრებით და ვისაუბრებთ ამ თემებზე. ინტერაქტივი შეკითხვა იყო ასეთი, როგორ აფასებთ ელექტროენერგიის ბუნებრივი აირისა და წყალმომარაგების კომპანიის მომსახურების ხარისხს. დადებითად უპასუხა 21%-მა და 79%-მა უარყოფითად, რაც ბუნებრივია იმას ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ ამ შემთხვევაში მიმართოთ სემექს, მანამ სანამ მიმართავთ სასამართლოს და ეცადეთ, რომ დაიცვათ საკუთარი უფლებები. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის, შერეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.